გზია ამაყობელი თქვენთვის არის თუ არა სინდისის პატიმარი? კი, მზია ამაღლობელი ჩვენთვის არის რაღაცნაირი ესეთი დემონსტრაცია იმის რეალურად, რომ აი ესე სამაგალითოდ და არათანაზომადი სასჯელით დაგვსჯიან. რომ რამე იყოს. ამის დემონსტრაცია. თვითონ მზია ამაღლობელის ამბავი რეალურად არის ამასთან ერთად რაღაცნაირად გამოავლინა და იყო სერიოზული ტესტი ჩვენი კოლეგიალური სოლიდარობის. რაც მძიმეა და საკმაოდ სევდიანი. ერთი მხრივ, მან გაგვაერთიანა, მაგრამ ასევე გამოაჩინა ბევრი ჩვენი კოლეგა, რომლებმაც რეალურად რაღაცნაირად ვერ გაიაზრეს რა საფრთხეა, რას უყურებენ, როდესაც უყურებენ მზია ამაღლობელს განსასჯელის სკამზე. და არ მგონია, რომ ეს არ ესმოდეთ. სამწუხაროა, რომ უბრალოდ აი ამ ზეწოლისგან ასეთ შემთხვევაშიც ვერ თავისუფლდებიან.